მოგესალმებით ჯეოსტრიმის, YouTube-ის და pesmobile-ის საზოგადოება. დღეს რიგით მეორე სპორტული პოდკასტი, ან pesmobile-ური პოდკასტი დავარქვათ, პოდკასტია და ჩვენი სტუმარი არის, რავი, თქვენ სითხოვეთ და თვითონაც შემოგთავაზა და ამაზე კარგვის მოვიწევდით, ნიკა ნაკაშიძე. ნიკა ნაკაშიძე არის მრავალგზის pesmobile-ის ჩვენი ტურნირების სეზონის ჩემპიონი და აქვე ერთ იმას შემოვიტან, რა ქვია, აზრს, რომ აი სეზონი და მეორე არაოფიციალურს ვეძახით ადრე, მაგრამ ანუ სეზონს გარე ჩემპიონატების ტიტულის მრავალგზის ჩემპიონი. და სეზონში, რავი, ჩემპიონთა ლიგა აქვს მოგებული, უმაღლესი ლიგა, რაც მახსენდება, საქართველოს თასი, საუნივერსიტეტო ტურნირი. გამარჯობა, ნიკა. გამარჯობა, დილარ, მოესალმები შენს YouTube მაყურებლებს, პოდკასტის მაყურებლებს და მსმენელებს. როგორ ხარ შენ? ნე, რა ვიცი, რა მიჭის. პოდკასტურად. ნიკა, პირველი კითხვა ასეთი არის, რა, როდის დაიწყე pesmobile-ის თამაში, რაც ყველას დააინტერესებს? pesmobile-ის თამაში დამაწყევინა ჩემმა ბიზაშვილმა და თამაშობ 2019 წლიდან. ორი PES-ი მთავრდებოდა სადღაც მაგ პოლოსკენ და 20 გამოდიოდა უკვე მაშინ დაუწყე. ანუ 18-ს მოესწარი. 18-ს არა, 19-ს. ხო, აი ზუსტად ეგ არის, მეც ზუსტად აი 18-ი ნათამაში არა მაქვს რა, რა დაგიმალო და. ხო. ეხა რა მაინტერესებს? ბაპე თუ რეში? სიმართლე რო გითხრა, მე ვფიქრობ ბაპე ჩემთვის საუკეთესო კარდია მთელ პესში. გასაგებია. რეშფორდით არ მითამაში არასოდეს, მაგრამ როცა მის წინააღმდეგ ვთამაშობ და ცოტა ძლიერი მოთამაშეა, რეშფორდს თუ იყენებს კარგად, ძალიან რთულია მისი გაჩერება, მაგრამ მე პირადად მბაპეს ვფიქრობ, რომ მთელ პესში საუკეთესო კარდია. ხო. მეც სხვათაშორის მასე ვფიქრობ, რომ ნუ ახლა მთელ პესში ვერ ვიტყვი, მაგრამ ბაპე მირჩევნია რეშის. ხო, რას გვეტყვის საუნივერსიტეტო ტურნირზე? როგორც მაყურებელმა არ ვიცი, აქ ბევრმა არ იცის, მაგრამ პირველი ჩვენი შეხვედრა უფრო არა, მაგრამ შენი პირველი დიდი ტურნირი საუნივერსიტეტო ტურნირი იყო. კი, მე როგორც ვიცი, საუნივერსიტეტო ტურნირი ჩაატარა საქართველოს ბანკმა. ხო. პირველი ეს ოფიციალური პესის ტურნირი იყო საუნივერსიტეტო, რომელიც სტარდებოდა უნივერსიტეტებს შორის, სტუდენტები, რომლებიც თამაშობდნენ პესს, შეეძლოთ მიიღოთ მონაწილეობა და შემხვდა ეგ რეკლამა და გადავედი და ინტერესი დავრეგისტრირე და ვითამაშე. ანუ ასე რომ ვთქვათ, პირველი პესის გამოცდილება არა ონლაინ და ქართველებთან მაქვს საუნივერსიტეტო ტურნირიდან. მე როცა ეგ საუნივერსიტეტო ტურნირი მოვიდე, მე ვთამაშობდი 1-2 თვე რეიტინგზე და დავინტერესდი, რომ მეთქი, ნუ თუ არ დარდება აქ ისე ტურნირები, ვეძებე და ვიპოვე უმაღლესი ლიგა, რომელსაც ატარებ შენ. გაიხარ. მე კი მოგწერე შენ, შენც არა პრობლემაო, რაზია საუბარი. ჩვენც გეძებდით და მაგითო. ხო, აქვე მოყვა რეიტინგზე ვთამაშობდი. ხო, ძალიან ბევრს აინტერესებს, აი სანამ შენ იტყოდი ჩემს აზრს, სუბიექტურ აზრს, ბევრი მაიცის, რომ მე, ნუ რეიტინგს არ ვაღიარებ, უფრო ცუდი დათქვა, იმიტომ რომ ნუ რეიტინგს ხალხს ვინც თამაშობს, ყველა თამაშობს, მაგრამ აი მე ვთვლი, რომ რეიტინგზე თამაში, აი უბრალოდ რეიტინგზე თამაში არა, ნუ რეიტინგზე თამაშის გამო დროის კარგვა სისულელეა. შენ რას გეტყვი რეიტინგზე? ანუ ესეთ რამეს გეტყვი. მთელი სანამ შენს ტურნირებში მოვიდოდი, მთელი 2020 წლის პესის განმავლობაში ვიყავი პირველ ადგილზე, მაშინ არ იყო 1700-ები და 1800-ები, მაშინ იყო 1400-1500 და სულ მთელი წლის განმავლობაში პირველზე ვიყავი. მე შენ როცა შენ ტურნირებში როცა ისკენ შემოვედი, მაგ მივხვდი, რომ არ აქვს დიდი მნიშვნელობა ამ რეიტინგს. შეიძლება კონდეს 200-300 ნაკლები ჩემსაზე და უკეთესად თამაშობდეს, ან უფრო ძლიერი მოთამაშე იყოს ვიდრე მე მაგალითად. დღესდღეობით ვისაც პირველი, მეორე, მესამე ადგილები აქვს საქართველოში, არა თუნდაც საზღვარგარეთ ქვეყნებში, ხო, ისინი მატჩდეი საერთოდ არ თამაშობენ. ანუ მთავარი მათი მიზანი არის, რომ რეიტინგში იყვნენ პირველები, ან თვეთ შეიძლება გავიდეს, რომ ერთი თვის მერე იწურება ვადა და უნდა იქ.
ამ ერთი თვის განმავლობაში ითამაშებენ ერთ თამაშს, რომ ერთი თვე კიდე იყვნენ რეიტინგის სათავეში. და ასე ვფიქრობ, რომ ვინც რეიტინგში პირველი მეორეა, თუნდაც მსოფლიოში, თუნდაც ნებისმიერ ქვეყანაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ის საუკეთესოა თუნდაც იმ რეგიონში ან მსოფლიოში. ხო, აი ზუსტად კარგად ჩამოაყალიბე და მე ვთვლი, რომ იმათ პესის ნამდვილი პესის აღქმა არ ექნებათ, იმიტომ რომ ეგა მუღამი, რომ რაღაც ახალი კარტი გამოაჩადეს და ითამაშო და აი. ხო, ანუ რას ვამბობ იცი, მაყურებლებს ვეთყვი, რომ ვინც პირველ მეორეზეა ეხა, უმეტესად საერთოდ არ თამაშობენ, თვეში მაქსიმუმ ერთ თამაში ითამაშებენ, მოიგებენ იმ თამაშს, რო დარჩნენ იმ რეიტინგზე. და იმ რეიტინგის მისაღწევად, რა თქმა უნდა, მანამდე დიდი შრომა აქვს გაწეული და ეგ უნდა დავუფასოთ, მაგრამ დღეს დღეობით თვეში მაქსიმუმ 1-2 თამაში მატჩეის საერთოდ არ თამაშობენ. ხო, მე სრულად გეთანხმები მაგაში, რა ვიცი, ჩემი სტრიმის მაყურებლები თვალთა და ხედვა ხედავენ, რომ როგორ ჩამორბის რეიტინგი და თან ეხა ერთი რაც არ მომწონს მაგ რეიტინგში კიდე, რომ 1700-იან რეიტინგზე ხა, აი 1500-ზე სიტყვაზე და გახვედრეს 800 რეიტინგია, რომ მაგალითად ნაკაშიძეს დაებლოკა აკაუნტი. სიტყვა ერთმა ჯვარი გწერია. ხო და დაიწყო ახალად პესის თამაში და მახვედრებს მე 1500-ზე. ხო შეიძლება რომ, აი შეიძლება ახალი დაწყებული გვინდი ვერ მომიგოს, მაგრამ ფრე რომ მეთამაშოს, ხო შეიძლება. და კარგავ მთელი, რა ვიცი, 2 დღის ნაშრომს. ნაშრომს მოიგებს ებიზე და 6-7 თამაში და შეგახვედრებს 1500-600 ნაკლებშენზე ფრეს გათამაშებს ან წაგაგებინებს და გაკლებს 30-40. ხო, აი ამას ვიზახ, ეს არ მომწონს, იმიტომ რომ თან როგორ უჭედავთ ზოგს და ეხლა შეიძლება რაც არ უნდა, აი თუ ეხლა მოდი მაგ კითხვასაც დაგისვამ რა. ჭედვა, გაჭედვა, აქ გაჭედვა, აი იმაშობა, ახდენს ზეგავლენას თუ არა პესმობილის თამაშზე. რა თქმა უნდა, ახდენს დილეი, ნებისმიერ ონლაინ თამაში ახდენს უდიდეს ზეგავლენას. ანუ თუ დილეი არის და ზოგი არის, რომ დილეი თამაში არის მიჩვეული და იცი ყოველთვის რომ უჭედავს. იცი, ხო და იციან ზუსტად როგორ უნდა ითამაშონ დილეის. ერთს გადაგიდებენ და დამთავრდა და შე როცა უტევ, ძალით გაგიჭედავს. და მეორე შემთხვევა არის, რომ როცა ზეგავლენას მოთამაში არ ახდენს და ცუდი კავშირია. ეგეც პრობლემა. ანუ მაგ შემთხვევაში ვერ დავადანაშაულებთ. ხო, ვერ დავადანაშაულებთ, მაგრამ ძალიან ცუდი ის არის, რომ აი ხო ახლა თამაშის რო წააგებ, რაც არ უნდა იყოს, ადამიანები ვართ და მიზეზები ყოველთვის არსებობს, მაგრამ აი პირველი რომ ისეთი რაი მოსაგვარებელი პრობლემები როცა ახლავს თამაშის წაგებას, ჩვენთვის ძალიან ცუდია რა, ახლა გაჭედვა მოგვარებადია სიტყვას და ასე შემდეგ. ხო, რა სიტყვია აბა, რონალდინიო თუ კაკა? აი კონიკებზეა საუბარი. რა თქმა უნდა, კაკა, კაკა მყოლია მე. მე მყავს რონალდინიო. ნუ ბარსასი 99-იანი და ვათამაშებს სხვათა შორის, ანუ რაც არ უნდა წვანე ფორმაში იყოს, სულ შემომყავს მეორე ტაიმში. მიდრო ეგ თემი აზრით პირველი ტაიმის კაცი არა. სასტარტოდან უნდა დაიწყოს მეორე. ხო. რა შეიძლება კაკას? ანუ კაკა შეუდარებელია. მის წინააღმდეგ როცა ვთამაშობ, თუ სისწრაფეს აკრებს, ძალიან რთულია შეჩერება. სტილიც კარგია, ფოულ პლეიერი. ხო, ანუ კაკა და კრუიფი, ალბათ პირველი მეორე რთულია გადაწყვეტა, რომელია პირველი. ხო. მაშინ ასე რას გვეტყვი გეიმპლეიზე პესმობაილის? ეს ალბათ ყველა ვის ვინც მოაქვს სტუმრად იმას უნდა დაუსვა. კი. ანუ პესმობაილის გეიმპლეი ალბათ საუკეთესო გეიმპლეია, რაც შეიძლება იყოს ტელეფონისთვის შექმნილი ფეხბურთის თამაშისთვის. ანუ მაგაზე უკეთესი დღესდღეობით არც FIFA-ს აქვს, არც სხვა Dream League-ა ხო საერთო კონსოლსა, რა. ანუ უკონკურენტოა, როგორც PlayStation-ზე ან PC-ზე. ბოლო 2 წლის განმავლობაში მით უფრო გამოისახა ეგ, რომ FIFA უკონკურენტოა, როგორც ანალოგიურად ტელეფონისთვის PES-ი უკონკურენტოა. ეს და მისი კი. ხო და მაგიტო არიან ზუსტად გათამამებული და არ უშვებენ 2022-ს, რომ იციან ყავთ კომუნიტის ძლიერები არიან და არც ჩქარობენ რა. ისე და მაგიტო. რაო? მაგიტო მოიფიქრეს, რომ 22-დან ტელეფონით კომპიუტერს ვეთამაშებით, რომ იციან რომ ტელეფონით უფრო მეტი ფული შემოდით, ვიდრე
კომპიუტერით PES. აი, რას ფიქრობ, მაგალითად, ეხ კარგად ახსენე კომპიუტერისა და ტელეფონის კავშირზე, აი, რო ვეთამაშებით ტელეფონით კომპიუტერს და კიდე აქვე ის, რომ აი, კომპიუტერის ხალხიდან ის წამოვიდა რა, რომ თქვენო გუნდები გადაყვათო და ჩვენო მართალია ვერ შეეწინააღმდეგ. ისინი ყო ახალი პესის ან თუნდაც ფიფის გამოსვლის დროს ახალად იწყებენ შენებას, ნერვებს ახარჯავენ დროს და მთელი ენერგია მიაქვს, რომ სულ ცოტა 2-3 თვე ეს ყველაზე იდეალურ შემთხვევაში, რომ კარგი გუნდი შეკრიბონ თავიდან. ჩვენ ეგ პლუსი გვაქვს ტელეფონის გეიმერებს, რომ გადაგყვება ჩვენი გუნდი. ანუ მაგაში ვეთანხმები, რომ ჩვენ უპირატესობა გვაქვს. მეორე, ანუ კომპიუტერი და ტელეფონის ერთმანეთთან თამაში ჩემი აზრით არ უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ტელეფონით მოთამაშეს უპირატესობა ექნება კომპიუტერთან მოთამაშეს. თუნდაც წინ ზემოთ რაც ვისაუბრეთ, ჭედვის თემები და ისა და ეს. ნუ შეუძლია ნებისმიერ მოთამაშეს გაუჭედოს კომპიუტერზე მოთამაშეს. ხო, აი, ხო, ტელეფონითი. ხო, კავშირი ყოველთვის მაინც ისე ვისაც დაბალი კავშირი აქვს იმას აკავშირებს, იმის ინტერნეტით თამაშობ. იდეალურად Wi-Fi-დან 4G-ზე ვარ დამოკიდებული და ისინი სულ მიერთებულები არიან და იმათ პრობლემა ძალიან მშვიდად შეიძლება. ჩვენ ხან დაგვირე გამიხან. ოფიციალურად ჯერში წამოდი მეგობარო, სათამაშო გვაქვს ისა ესა და ანუ ეგ პრობლემა. ხო, რა ვიცი, ნახოთ აბა როგორ გამოვა. Ну, раз пикроп, ეხა ის ამსკონა იმას, რომ მაგალითად ეს კომპიუტერელების ხო აქ უკმაყოფილება და ან მათ გუნდები გადაყვეს, ან ჩვენც დაგვაწყებინოს ახალად. მეც ვიცი და შენც ვიცი, რომ პესი და კონამი რას იზამს, თვითონაც არის. რა უნდა ნახვალ ის არისიან და ხო, რა უნდა და ეგ არ ამგონია შანსი არა იქ, რომ გადააპოლონ წინა გუნდი, იმიტომ რომ ეხა ეს უფასოა ხო 22 კომპიუტერს. კი. ხოლო ადრე ფასიანი რო იყო, იმიტომ იხდიდნენ, რომ ახალი გეიმპლეი, ახალი სისტემა და ისა და ესა და ახალად უნდა ეწყოთ და კომპიუტერისთვის და PlayStation-ისთვის მგონი არიზავენ მაგას. მაქსიკეთეს არ უკეთებინო, ახლა გადაყვნენ ძველი. ხო, კანი თუ ჩეხი? კანი თუ ჩეხი, კანის ყოლია აიკონიკი და ჩეხი მყავს ლეგენდა, მაგრამ ჩეხი უკონკურენტოა ამ შემთხვევაში. ჩემი ასე თორე. ნებისმიერ ასპექტში საუკეთესოა ჩეხი. აჰა. გასაგებია. ეხა იქ თაზოს ქონდა წინა იმასთან მაყურებელთან, რომელიც ვერ მოვიწვიეთ, ასეთი რომ 11 საუკეთესო ფეხბურთელიო და ანუ მოდი ნაკაშას 11-ეული როგორ იქნებოდა მაინც, აი ბევრი რო არი ფიქრო და მოკლედ რომ მითხრა. დაინტერესო. კარში, რა თქმა უნდა, პეტერ ჩეხი. დიახ. არჯუნიდან კაფუს ყოლია ალბერტ ფერერის, მაგრამ მაინც ალბერტ ფერერს დავაგენებ მარჯვიდან. აჰა. ცენტრალურ ცველებში ერთი უდავთ, რომელ ბილდაპი და საუკეთესოა ბეკენბაუერი. აჰა. მეორე კემბელი მყავს მე და ნესტა ანკოლია. და ნესტა, რავი, ძალიან გიჟია ვისაც ვეთამაშები და ნესტა თუ კემბელი მაინც ნესტას ვიტყვი. აჰა. არცხნიდან საუკეთესოა და ჩემი აზრით უკონკურენტოა ალფონსო დევისი. აჰა. 4-2-2-2-ს ვიტყვი, აი. აჰა, ხო, ეს წყობა ყოველთვის მავიწყდება. ხო. ნახევარ დასვას რა შეეხება, ჩემთვის ვიეირა და რაი კარტი ედელია. მაგაზე უკეთეს წყვილს პეში დღესდღეობით ვერ ნახავთ ვერსად. მესრულად გეთანხები? ვიეირა და კემბელი, ისა ვიეირა და მარჯვენა ნახევარცველად მე დავაყენებდი. ბექემს, ახალგაზრდა ბექემს. აჰა. მარცხნიდან დავაყენებდი აუცილებლად პავერ ნედვეც. წინ შეტევაში კი ორ თავდამსხმელს რუმენიგე და ბაპეან რეშფორდი, რომელიც შეგინდა ის დაწერა. ბაპე. რუმენიგე აუცილებლად. გასაგებია. ეს შენი საუკეთესო. ანუ აქ კითხვა მქონდა კარლოსი თუ ალფონსო დევისიო და პასუხიც მივიღეთ. ასევე ერთი კითხვა კიდე გქონდა, რომელია იქ ვიღაცას ეწერა რომელიაო პესმობილში შენი ყველაზე საუკეთესო კარდიო და ბაპეო და
მე სრულად შემილია დაგეთანხმო. Ну, румениგეზეც შეიძლება ვთქვა, მაგრამ აი, ბაპეს ვათამაშებ 2019 ჩოპერსი დავიწყე. 2019 2021 და თან ვათამაშებდი შავ black cards და ავიცი რა, კარგია რა, მოკლედ. მოტრიალება და არტყმა რაღაცა. Ну, ერთადერთი მინუსი რაცა ყოველას დიდი მინუსი, ბევრი აცილება, მაგრამ თუ კარგი მოთამაშე ხარ, ეგ უნდა გაითვალისწინო და რაღაცა უნდა მოიფიქრო. ერთ-ერთზე როცა ხარ და სისრაფე აკრეფილი აქვს, ეცადეთ რომ ცოტა შეანელოთ და ისე დაარტყათ და 10-დან 8-ს გაიდა. აი ეს როიცოდეთ მართლა ეგ რა, უბრალოდ რა არის ემოციებში როცა ხარ და ერთ-ერთზე ხარ, თან ყოველთვის რა მოიწყდება, იცი რომ საჯარიმოში ფორლანი ხო საუკეთესოდ ურტყამს, საჯარიმოში მივიღე ფორლანით და ვარ, აი ეს კარის ხაზი ხო, აი საჯარიმოს ხაზი ხო არის და აი ერთ-ერთზე არის ხო, აი აჩქარებას ვაჭერ, ვითომ უნდა ავაჩქარო და დავრყა, რა დგინდა შვილო, რა დგინდა ხო, იმიტომ რომ თან მეკარე ხელში იღებს დაარტყი ან მოჭერი რაღაცა გოლია რა, ნუ ამას ნუ მომენტებში ვერ უფიქრდებით, ან რა ვიცი რა, დამწყები მოთამაშები მაინც არ აქვს გამოცდილება. კი, ფორლანი ფინიშინგში ძალიან მაგარი. ხო, არა, ფორლანი ინზაგი ფინიშინგში კარგები არიან და აქვე ეგ კითხვა მქონდა, გონი გავეცით პასუხი, მაგრამ მაინც შეთვის წყობა რომელია და რას გეტყვი აი წყობებზე 2019-2021-ის? რა ვიცი, ანუ სანამ როცა დავიწყე და кайხანი ბოლო ერთი წელი ამყავს დეშამ მანამდე, როცა დავიწყე თამაში და სანამ დეშამზე გადავიდოდი, თამაშობდი გვარდიოლათი 4-2-1-3. საუნივერსიტეტო ტურნირი რომელით მოიგე? გვარდიოლათ. მალადე ძმაო, შენ დაცვას თუ აკონტროლებდი, მალადე. მე გვარდიოლას მინუსი ყოველთვის დაცვა მგონია, არ ვიცი. კი, დაცვა ყავს საშინელი, მაგრამ შეტევა ყავს. აი, ყველა ჯობია მგონი შეტევაში ბატონო. ხო, აი ალხანა თუ გახსოვს, თუ თამ ალხანაშვილი მიშო, ხო, მითამაშობდა ბოსის წყობით და იმას პლუსი ისი რა ქონდა, რომ რამდესაც შეუტოდა, ყველა გაქონდა და ამიტომ დაცვაშიც კი გასდიოდა ბევრი, მაგრამ ანუ მეც გვარდიოლაზე იმას ვიტყვი, რომ თუ კარგი მოთამაშე ფინიშერი ხარ და ბევრს გაიტან, დაცვა აღარ ხარ, 9 გოლს რო გაიტან და 8 კარში მიიღებ, რა პრობლემაა? ერთით ხო მოიგე. მაგრამ მაინც მე ასე ვთვლი, რომ გვარდიოლათი ძნელია თამაში ნერვებისთვის. რთულია, ხო. ბოლოსკენ რო შევაჯამოთ, ეს ერთ ასეთ კითხვა მაქვს, რომ ვისისურვებდი შემდეგი რომ მოვიწიოთ პოდკასტი? შემდეგი რო იყო საინტერესო იქნება ძველ და ლეგენდარულ თამაშესთან, გოგიტასთან. აი შესკურში ვიჯექი თუ მეც ეგ ვიდოდა, არ ვიცი, მაგრამ მეც მაგას ფიქრობდი რა, და გოგიტა და თუ არ დაგვტახტა ნეკეწელას დაუძახოთ. ეს პრო პერიოდი ვეღარ თამაშობს კეწელა. ხო, რა ვიცი, ვეღარ თამაშობს ალბათ ეს ცხოვრებისეულად და მოდი ნაკაშა აი ბოლოსკენ რა მინდა, იცი რომ რას ეტყვი დამწყებს და საშუალო დონის მოთამაშეებს. ახლა შენ მაინც ასე თუ ისე კი არა და ისე რო ვთქვა უძლიერესი მოთამაშე ხარ და ეს მობაილის. კაი, ასეთ რაღაცას ვეტყვი. ანუ როცა ახალი საერთოდ ესეთ რაღაცას ვიტყვი. ახალი მოთამაშეები ცდილობენ რომ მოიგონ მარტივად და ფილოსოფოსობას არიწებენ, როგორც ძველი მოთამაშეები და მე ვარ ვიგონებ, მე ვიგონებ 1000 რაღაცას და ისინი ცდილობენ რომ მარტივად ვითამაშონ. მე ანუ მაგ შენიშნას ვერ მივცემ. ახალ მოთამაშეებს რომ არ გადაგიდონ ან გრძელი პასი და ისე. თავარი ახალ მოთამაშეებს თამაშს ალღო აუს. ეს გადაკიდებით იქნება თუ ბაგებით თუ იმით არ აქვს მნიშვნელობა. მე პირადად გადაკიდებაზე არც მაქვს პრობლემა, თუ გამიკეთებენ ურსავს, მეც გაუკეთებ. არ მაქვს პრობლემა. ანუ იმას ვეთქვი ახალ მოთამაშეებს რომ გადაკიდებაზე შენიშნას გეტყვიან თუ მოგაძახებენ რაღაცას, გაატარეთ, როგორც მიგსიამოვნებთ თამაში, ისე უნდა ითამაშოთ. ახალ მოთამაშეს ვერ მოთხოვ რომ 20 პასი გააკეთოს, 30 პასი გააკეთოს და ისე გაგიტანოს გოლი. გადაკიდეთ, არა პრობლემა, ნენელა ისწავლით, შეეჩვევით თამაში და ბოლოში მიხვდებით რომ არ არის კარგი გადაკიდება. როგორ? ბოლოში მიხვდებიან რომ თლად გადაკიდებით თამაში კარგი არ არის. ხო, ანუ არ უნდა ისქნა რა, ახალ მოთამაშეს ეგ აქვს დამუღამებული რომ შეიძლება გაუმართლო 7-ჯერ 8-ჯერ დაუტყან, არ გაუდეს და იმან ერთი გადაკიდოს, გაიტანს და მოიგებს. ეგ უხარია ახალ მოთამაშეს. ნამდვილად, ნამდვილად. კი, არ უნდა იყოს ეგ პრობლემა. ამიტომ, რავი, ახალმა მოთამაშეებმა და საშუალო მოთამაშეებმა
უნდა ითამაშო როგორც მაგ გონია სწორი და თუ წარმატებას აღწევენ, უნდა გააგრძელონ. და პროფესიონალს აუცილებლად უნდა შეეძლოს, რომ ის ახალ დამწყებთან არ იწუნოს გადაკიდებაზე. მე ასე მიმაჩნია. რა თქმა უნდა, ეგ ეგრე იმ ახალ მოთამაშეს არ უნდა მოთხოვო, შენ რატო გადამიკიდეს მაუდაზე და ის. Ну, მაგაში მე პრობლემას ვერანაირად ვეხედავ. Ану, უნდა და ახალ მოთამაშებს იმას ვეთქვი, რომ წვნელებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დააკვირდით, რომ მე წვნელს იღებთ, ბევრი შემტევის ფლად არ გინდათ, ანუ 4 2 4 კი, კაია, მეც მყავს და ვთამაშობ ხშირად მაგრამ. ხუთი მცველი. ჰა? ხუთი მცველი მაგალითად, ხო? უნდაც ხუთი მცველი, ანუ ხუთი მცველი თამაში კიდე კი, მაგრამ დაცვას სხვათაშორის 4 2 4 მცველით როცა თამაშობ დაცვაში შეგიძლია არ იყო ისეთი ძლიერი, ანუ 4 4 მცველი მაინც თანაბრად არის გადანაწილებული. უკან ნახევარს და 5 მცველს ერთი დამატებით მცველი როცა ყავს. ანუ ერთი ვადი სივრცები მაინც შევა და 5 მცველი დაცვის თამაში უფრო რთულია მე ვფიქრო ვიდრე 4 მცველი. ნამდვილად. კი, ასე. მოკლედ, საერთო ჯამში ძროა გაგვეწელოთ ძალიან. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებ ნიკა ჩვენთან მობრძანებისათვის, დროის გამონახვისათვის, ახალ მოთამაშეების და დამწყებისათვის, რჩევის მიცემისათვის და რა ვიცი, მე 2022-სგან დიდი მედებით ველოდები ან მორჩეს ეს განახლება და ამდენი კითხვები არ იყოს და რავი, შე რა სიტყვი? ხო, ე ბოლო ერთი თვეა საერთოდ мотиваცია და მოღამი ასე რომ ვთქვათ, დაკარგული მაქვს თან დროს აღარ მაქვს იმდენ რომ ვითამაშო და 22-ის იმედი ვეც მაქვს რომ რაღაც ახალ შემოვიდანს, მეტ мотиваციას მომცემს მუღამს და უფრო შემართებით ვითამაში. და პირიქით, მადლობა შენ დილა მოწვევისთვის, სასიამოვნო იყო. გაიხარ. დავემშვიდობები შენს YouTube მაყურებელს. მადლობა, მადლობა. გაიხარ.